Amaulenebit sakartvelom damoukidebloba moipova. Shvidobiani demonstratsiis darpevisas dedakhalakshi ar qopile, tumtsa 1987 tsilidan antisabchota mozdroobashi aktivurat iqo chartuli kartuli otsnebis akhaltsikhis rayonuli organizatsiis tavmchdomare Giakopadze. Tskhalaprezi khveghave meras mokhta. Zalyan tkivneulat da didi sevdi da amavdros didi siamaqit khves. Aza adam tsleps, imtoro Natia Bashaleishvili. Didi ședegi gama Sakartvelos, gatavisvlebaši am dghe. Namdenat as mtkivneulia, imdenat siamaqe. Mašindeli dgomas da ekhla dgomas. Ședegi aris is rom Sakartvelo moitova tavisvleba da es ari am khalkhis da amatma gamoaguzes. 9 aprilma gamoaguza Kartveli eri, romelis ghrmat iqo chadzinebuli. Amuaguiza da miiqvana im shedegamde romelis dges are. Metsxertan 9 aprilis maulenebze kidev erti akhaltsikheli monatsile saubrobs, ro intaktakidze ixsenebs rom am dges manam sisxliani maulenebi momqdar iqo shvidobian demonstrantebs patriarkma mimarta da dashlisaken mouzoda. Ilia meoris informatsiit sabchota jarebi ukve dedakhalakshi iqven da demonstrantebis zalis gamoqenebit dashlis brzanebats khondat. Tumtsa qopili parlamentis shenobastan shekrebilebis natsilmar rcheva ar gaitvalisina. Mat choris iqo ro intaktakidze. Es iqo didi tragedia, tumtsa iqo kartveli eris gaertianebis sabudzeli atskhadebs 9 aprilis Oare განაცხადა ოფიციალურად ერთ-ერთმა ორგანიზატორმა ამ აქციისა, წერეთელმა, რომ არა, არ დავიშლებითო და ავუკებით მერე სუკოლა, რომ არ დავიშლებითო. Არ ვიცი რამდენად მართალი იყო ეს და რამდენად სწორი იყო ჩვენი გადაწყვეტილება, მაგრამ რომ არ ყოფილიყო 9 აპრილი, საზოგადოება ასე არ განვითარდებოდა და ჩვენ ასე ამ შესაძლოა რომ სულ სხვანაირად წასულიყო საქართველოს ბედი. Სხვადასხვა ანტისაბჭოთა მოძრაობები თუ ორგანიზაციები თბილისში გაფიცვებს 1988-ში წარწყობდნენ, თუმცა ისინი განსაკუთრებით მას შემდეგ გააქტიურდნენ, რაც 1989 წლის 18 მარტს ეგრეთ წოდებული ლიხნის ასამბლეის ჩატარების შემდეგ რამდენიმე ათასმა აფხაზმა საქართველოდან გამოყოფა და 1921-31 წლების რესპუბლიკის სტატუსის აღდგენა მოითხოვა. Ამის საპასუხოდ ანტისაბჭოთა ჯგუფებმა მასშტაბური მიტინგების მოწყობა დაიწყეს. 25 წლის წინ განვითარებულ მოვლენებს ისტორიკოსები ჩაფასებენ. Ულაძე ამბობს, რომ 9 აპრილი საქართველოს ერთიანობის, ძლიერებისა და დამოუკიდებლობისათვის სწრაფვა და სიყვარულია ჩვენა. ისტორიკოსი ირწმუნება, რომ დღევანდელ საქართველოს ეს განწყობა აკლია. Აი ეს ტოტალური ენერგია, რომელიც დაიხარჯა 9 აპრილისათვის, დღესაც რომ ქონდეს ქართველ ერს და ასე უდგებოდეს ქართული ეროვნული სახელმწიფოებრიობის განმტკიცებას, ქართულ სულს ასე რომ უდგებოდნენ, ეს იქნება ძვირფასი. Რაღაცნაირად თითქოს და მინელდა, რაღაცნაირად თითქოს და აი გაუფერულდა, მაგრამ საჭირო არის, მე ასე ვფიქრობ, იმ ადამიანების ხსენება არამარტო 9 აპრილზე, არამედ ყოველთვის. 1989 წლის 9 აპრილს გამთენისა საბჭოთა კავშირის შეიარაღებული ძალების ნაწილებმა თბილისის ცენტრში პარლამენტის შენობასთან მშვიდობიანი საპროტესტო აქცია დაარბიეს, რასაც მსხვერპლი მოჰყვა. დარბევის შედეგად 21 ადამიანი დაიღუპა. ათასობით მათგანი კი დაიჭრა, დასახე ჩრდა და დაუდგენელი შემადგენლობის გაზის გაშვების შედეგად მოიწამლა. 1991 წლის 9 აპრილს კი მაშინდელმა უზენაესმა საბჭომ ეს თარიღი საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს გამოაცხადა. დღეს საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ავლაბრის რეზიდენციაში 1989 წლის 9 აპრილის გარდაცვლილთა ოჯახის წევრებს შეხვდა და ცნობილი გახდა, რომ მისი ინიციატივით გარდაცვლილთა ოჯახის წევრები სიმბოლურად 6000 ლარს მიიღებენ.